2016 წლის ოქტომბერში საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მესვეურებმა თბილისის რამდენიმე მაღაზიაში თოჯინები შეიძინეს. უსაფრთხოების შესამოწმებლად სათამაშოები გერმანიაში აკრედიტებულ ლაბორატორიაში გაიგზავნა. ლაბორატორიიდან მიღებული პასუხის მიხედვით 10 შემოწმებული სათამაშოდან 9-ში დიდი ოდენობით მავნე ნივთიერება აღმოჩნდა. ჩვენ კვლევა როცა ჩავატარეთ, თავდაპირველად პირველი ჯგუფი პროდუქციის გამოიკვლიეს ფტალატებზე და კადმიუმზე, საბედნიეროდ კადმიუმი არ აღმოჩნდა ამ ჯგუფში და შემდეგ უკვე დანარჩენი კვლევები ჩავატარეთ მხოლოდ ფტალატებზე და საბოლოო ჯამში 44-დან 21-ში აღმოჩნდა ფტალატების გადამეტებული ოდენობა. და ხაზი იმასაც მინდა გაუსვა, რომ ოდენობასაც ხო გააჩნია, რამდენი აღმოჩნდა. ევროპული ნორმით რაც იყო დაშვებული 85-ჯერ მეტი აღმოჩნდა ერთ ნიმუშში და ბევრ ნიმუშში რამდენიმე ათეულჯერ მეტი აღმოჩნდა. ფტალატების გადამეტებული ოდენობა. ეს არის ნივთიერება, რომელსაც პლასმასის დამარბილებლად იყენებენ და სისტემატური მოხმარების პირობებში ბავშვის ჯანმრთელობას უქმნის სერიოზულ საფრთხეს. თირკმელების დაზიანებას იწვევს და თქვენ წარმოიდგინეთ რეპროდუქციული ფუნქციის დაზიანებასაც იწვევს. ამ სისტემატური წლების განმავლობაში მოხმარების შედეგად შეიძლება ბავშვი ვერ განვითარდეს სრულფასოვნად. 2017 წლის იანვარში თბილისის კიდევ 5 მაღაზიაში შეძენილი თოჯინები ანალიზისთვის ისევ გერმანიის ლაბორატორიაში გაიგზავნა. შემოწმების შედეგების მიხედვით 6 შემოწმებული სათამაშოდან 5-ში მავნე ნივთიერებები აღმოჩნდა. როდესაც ეს ინფორმაცია უკვე გავავრცელეთ, მივმართეთ ყველა შესაბამის სახელმწიფო უწყებას, ვერანაირი რეაგირება ვერ მოახდინა ვერავინ, იმიტომ რომ იურიდიულად ჩათვალეს, რომ არც ერთ ნორმას არ ღვევდა ის ფაქტი, რომ მავნე სათამაშოები იყიდებოდა. ფაქტიურად ჩვენ ბოლო 30 წლის მანძილზე ბიზნესის სფეროში გვაქვს შეიძლება ასე ვთქვას, რომ განუკითხაობა. და ის სრულიად ველური კაპიტალიზმის წესებით ჭალებში ვითარდება ჩვენი ბიზნესი. და ეს უკვე რაღაცა ხალხის ცნობიერებაშია გამჯდარი, რომ ეს ასე უნდა იყოს და ძალიან დიდი უნდობლობაა ასევე სახელმწიფო აკონტროლებელი სახელმწიფო კონტროლის მიმართ. ამასაც ახლა თავისი საფუძვლები გააჩნია, მაგრამ უბრალოდ სხვა გამოსავალი არ არსებობს. ეს არის თქვათ რეალობა, რომ სხვა გამოსავალი მსოფლიოში არ მოგონილა სხვა გამოსავალი. ხო და აქედან გამომდინარე, თან ჩვენ ხა ვაცხადებთ ამდენი წელია, რომ ევროპული გზით მივდივართ, ევროკავშირს უახლოვდებით და ასე შემდეგ და ეს არის ევროპული მოდელი. სხვა მოდელი არ არის ევროპაში. ხო და მარტო ევროპაში კი არა, მსოფლიოს, რა ვიცი, უმეტეს ქვეყნებში პროდუქტის ყველაფერი თუ არა, უმრავლესობა სახელმწიფოს მიერ კონტროლდება და მოთხოვნებიც არსებობს. ეს არის აბსოლუტურად ელემენტარული რამ. უნდა ითქვას, პრინციპულად უნდა დადგეს საკითხი, რომ ჩვენ ამ გზით მივდივართ, გასაგებია, რომ ერთბაშად ჩვენც არ მოვითხოვთ ამას, რომ ერთბაშად ახლა ხვალიდან გადაწყდეს, რომ ყველაფერზე კონტროლი დაწესდეს. ახლა ეს უტოპიაა, მაგრამ ის ვადები, რაც არის გაცხადებული, ის უნდა იყოს დაცული. და როდესაც 2014 წელს და თუ 2016 წელს იცი, რომ 2019 წელს ნორმა უნდა მიიღო და ამოქმედო, 2019 წლის 2020 წელს აღარ უნდა თქვა ის, რომ მზად არ არის ბიზნესი და კიდევ ჭირდება დრო.
საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა სათამაშოებში აღმოჩენილი მავნე ნივთიერებების შესახებ ოფიციალურად აცნობა მთავრობას, პარლამენტს და სახალხო დამცველს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროდან მიღებულ 2017 წლის 10 იანვრით დათარიღებულ საპასუხო წერილში აღნიშნულია. საქართველოსა და ევროკავშირს შორის დადებული ასოცირების შეთანხმებით საქართველოს კანონმდებლობის დაახლოება სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ევროკავშირის დირექტივასთან 2019 წლისთვისაა გათვალისწინებული. ეს საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკაა საქართველოში, რომ რაღაც რეგულაცია შემოდის, მაგრამ არ ახლავს თან აღსრულების იძულების მექანიზმი და ფაქტიურად სახელმწიფო გვევლინება უფასო კონსულტაციების გამწევად ბიზნესისადმი. გარკვეული პერიოდის მანძილზე, ესე იგი, ამოწმებს, მაგრამ მხოლოდ რეკომენდაციებს აძლევს და ამზადებს ბიზნესს. თუმცა ამ ვადის გასვლის შემდეგაც არაერთხელ ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ უთქვამთ, რომ მაინც ბიზნესი არ არის მზად და ამიტომ კიდევ გადავწიოთ ვადა. სათამაშოებთან დაკავშირებით მართალი რო გითხრათ, ჩვენ ძალიან იმედგაცრუებულები ვართ, იმიტომ რომ წლები ამ საკითხზე საუბრობთ. ჯერ კიდევ 2016 წელს 2017 დასაწყისში ჩავატარეთ ლაბორატორიული კვლევა, რომლის შედეგადაც 44-დან 21 სათამაშოში აღმოჩნდა მავნე ნივთიერებები და მაშინ ესეთი პასუხი მივიღეთ, რომ სამწუხაროდ 2019 წლამდე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ და აი ასოცირების შეთანხმებით 2019 წელს არის გათვალისწინებული შესაბამისი ნორმატიული ბაზის შექმნა და ამას გავაკეთებთ აუცილებლად და კონტროლსაც ავამოქმედებთ. 2019 წელს თუ არა 20 წლიდან მაინც ქონდა ასეთი მოლოდინი და არაერთხელ სხვადასხვა ფორმატში და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლების მხრიდან იყო ეს გაჟღერებული, რომ მალე ამოქმედება ეს იმდენად მნიშვნელოვანია, აი სხვა ყველაფერს თქვათ ვერ ვაკეთებთ, მაგრამ აი ამას ნამდვილად ვაკეთებთ. ფაქტიურად 2017 წელს ჩვენ ყველა სახელმწიფო უწყებას მივმართეთ, ვისაც რაიმე შეხება შეიძლება და ქონოდა ამ თემასთან. ერთი თვის წინ ტექნიკური რეგლამენტი დამტკიცდა და ამოქმედდა, თუმცა სანქციებისა და დაჯარიმების მექანიზმის გარეშე. 20 იანვარს საქართველოს მთავრობამ გამოაქვეყნა დადგენილება ნომერი 47 სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტის დამტკიცების თაობაზე. ამ დადგენილების მხოლოდ მე-5 და მე-7 მუხლები ამოქმედდა გამოქვეყნებისთანავე. საქართველოს მთავრობის ნომერ 47 დადგენილებაში ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოა ნახსენები. ამასთან მიმდინარე წელს ზედამხედველობის სააგენტო კი შეამოწმებს სათამაშოების უსაფრთხოებას, თუმცა მხოლოდ რეკომენდაციებს გასცემს. სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი სრულად 2021 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. თუ სახელმწიფო კონტროლი არ არსებობს, მოქალაქეებსაც კი არ მიუწვდებათ ხელი ლაბორატორიულ კვლევებზე, ყველა გერმანიაში ხوار დაიწყებს გაგზავნას, ხო? რაღაც თითოეული სათამაშოს ნიმუშის. ახლა იმისი დადასტურება, რომ ესა თუ ის სათამაშო არის უსაფრთხო თუ არ არის უსაფრთხო, ძალიან თუ პრაქტიკულად შეუძლებელია. უნდა ვინდოთ უბრალოდ მეწარმის განცხადებას, ხო? იყო თოჯინები, იარაღი, საქსოვი ძაფები, ბავშვის ესე აქვე მასაჟორები, იყო საჭყიპინოები პატარა ბავშვების. საბედნიეროდ, აი აფთიაქებში რაც ავიღეთ, იქ არც ერთში არ გამოვლინდა ეს დარღვევები, მაგრამ სხვა მაღაზიებში სამწუხაროდ მაღაზიების დიდ ნაწილში გამოვლინდა. აი სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მოხდა გადავადება. საჭიროება ასოცირების შეთანხმების გარეშეც აშკარა იყო, რომ აუცილებელი იყო ასეთი უსაფრთხოების მოთხოვნების დაწესება სათამაშოებზე და კონტროლის დაწესება მერე ამის საფუძველზე, მაგრამ როგორც დავინახეთ, ეს დღემდე ესეთი მდგომარეობაა. და სამწუხაროდ
აქამდე არსებული პრაქტიკიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ გარანტია მაინც იმის გარანტიაც არ გვაქვს, რომ მომავალი წლიდან ამოქმედება. თავისუფლად შეიძლება მომავალ წელსაც გადაავადონ. თუ სანქციები და დაჯარიმება არ იქნა, როგორ გინდა რომ აიძულო ბიზნეს ოპერატორი და ბაზარზე როგორ უნდა შეცვალო თამაშის წესები, ხო? აი წარმოვიდგინოთ ესეთი მდგომარეობა, რომ თუნდაც აი პატიოსანი მეწარმე, რომელიც ცდილობს, რომ ყველა მოთხოვნების შესაბამისად გაყიდოს შემოიტანოს გაყიდოს ან აწარმოოს სათამაშო და მეწარმე, რომელიც არაფერს არ დაგიდევს და ნებისმიერი ტიპის სათამაშოს შემოაქვს ან აწარმოებს, ხო? რა თქმა უნდა, კონკურენტულ ბრძოლაში ეს უკანასკნელი უფრო მოგებული გამოდის და წაგებული გამოდის ის, ვინც ცდილობს უსაფრთხოება უზრუნველყოს, ხარისხი უზრუნველყოს, ვინც ზრუნავს მომხმარებელზე. ეს სათამაშოების შემთხვევაშიც ასეა და ყველა ნებისმიერი პროდუქტის შემთხვევაშიც ასეა. ანუ ფაქტიურად თამაშის წესები არის ძალიან დაბალ დონეზე. და აქედან გამომდინარე, ჯანსაღი ბიზნეს განვითარება ამას არ მოყვება. 2021 წლიდან იმპორტიორი ვალდებულია შემოსავლების სამსახურსა და ბაზარზე ზედამხედველობის სააგენტოს ელექტრონული ფორმით წარუდგინოს სათამაშოს იმპორტის წინასწარი შეტყობინება. სააგენტო ასევე უფლებამოსილია საქართველოს საბაჟო კონტროლის ზონაში აიღოს პროდუქტის ნიმუში ლაბორატორიაში გამოცდის მიზნით. კვლევების ძირითადი მიზანი არის ის, რომ რაღაც სისტემური ხარვეზები გამოვკვეთოთ და მერე ამის მოგვარების ადვოკატირება მოვახდინოთ. უფრო მეტი ინფორმაცია მოგვიანებით გვექნება და საიტზეც გამოვაქვეყნებთ და კონფერენციის მოწყობასაც ვგეგმავთ. კონფერენციას უпростоრეთ ესეთი საჯარო მრგვალი მაგიდა გვინდა დაახლოებით 1 თვეში. რა ნაბიჯებით მივდივართ წინ, ხო, ესეც ხო ის არის არა გასათვალისწინებელი. როდესაც შეგვიძლია რეალური ნაბიჯები გადავდგათ და ქმედითი ნაბიჯები გადავდგათ, ხო? კუს ნაბიჯებით რატომ მივდივართ წინ? ანუ ზოგადი დამოკიდებულება არის ხელისუფლების მხრიდან ბიზნესისადმი, ყველაზე მნიშვნელოვანი რა. ანუ მაქსიმალურად ცდილობს ხელისუფლება, რომ აი ესეთი ტიპის ბიზნეს არ შეოქმნას არანაირი დაბრკოლება და გაწელოს დროში და მაქსიმალურად შეურბილოს მოთხოვნები, მაშინ როდესაც, ბოლოს და ბოლოს შეიძლება რაღაც შეთანხმება მიდგომებზე, ხო, ბიზნესთან და თქმა იმის, რომ აი ჩვენ მივდივართ ევროპული გზით. ევროპული გზა ითვალისწინებს თამაშის წესების შემოღებას. ეს თამაშის წესები არის ის, რომ არ უნდა აწარმოო მავნე პროდუქცია რა. აი ხო, ელემენტარული ამას ხო არ უნდა რაღაცა განსაკუთრებული მტკიცება. აი როგორ უნდა ახსნა იმით, რომ აი ბიზნესის ინტერესებში შედის ახლა მავნე პროდუქციის წარმოება და გაყიდვა და რა ვქნათ ახლა. აი ამის ახსნა როგორ შეიძლება, აი ვერ ხვდები მე. პირიც გავუკეთოთ სახალისო. გამარჯობა. სახალისო გამარჯობა.